უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი. მურმან ლებანიძის ლექსი. უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი, არა დაღვრილის, დასაღვრელის ალბათ მაცნია, არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მე დავინახე სვეტი ცხოვლის 12 სვეტი, 12 ციხე ზეგნებიდან ლაჟვარდს გასჩრია, არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. შვენიერია ორ ზღვაშუა კავკასის ხედი და კითხვა, ვინ ვის ბებერ გულში რახურად მაჩნია, არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი, არავითარი სხვა გზა, სხვა ხსნა არ გამაჩნია.